21 თებერვალს მართლმადიდებლური სამყარო აღნიშნავს წმინდა ზაქარია წიასწარმეტყველის, მანგლის მხილველის და მოწამე თეოდორე სტრატილატის ხსენების დღეს. ზაქარია წიასწარმეტყველმა დაახლოებით 520 წლით ადრე იწინასწარმეტყველა იესო ქრისტეს ცხოვრების უკანასკნელი მოვლენების შესახებ. Მათ შორის უფლის 30 ვერცხლად გაყიდვის და ამ საფასურით მეკეცის მიწის შესყიდვის შესახებ. მაცხოვრის გვერდის განგმირვის შესახებ, მოციქულთა გაფანტვის გეციმანიის ბაღში და მზის დაბნელების შესახებ, მაცხოვრის ჯვარზე ვნების დროს. რაც შეეხება მოწამე თეოდორე სტრატილატს, იგი ცხოვრობდა მეოთხე საუკუნეში, იმპერატორ ლიკინიუსის დროს, რომელმაც სასტიკი დევნა წამოიწყო ქრისტიანებზე და განსაკუთრებულად გამორჩეულ ქრისტიანებს სდევნიდა. თეოდორე ასეთი გამორჩეული ქრისტიანი მხედარი გახლდა და მას წილად ხვდა იესო ქრისტეს აღსარებლობა, საშნელი წამების გადატანა და ჯვარზე გაკვრა. მაგრამ უფალმა არინება მისი გარდაცვალება და იგი ჯვრიდან გარდამოხსნა და წყლულებიც დაუამა. ამის ხილველმა მეომრებმა ქრისტე იწამეს და მოინათლნენ. მაგრამ წმინდანმა თეოდორემ არისურვა მოწამეობრივი სიკვდილის თავიდან აცილება და იმპერატორ ლიკინიუს თვითონ ჩაბარდა. გზად იგი ერთი სიტყვის წარმოთქმით საპყრობილიდან ტუსაღებს ათავისუფლებდა, ხოლო მის ხეულზე შეხებისას სნეულები და ეშმაკეულნი მყისიერ იკურნებოდნენ. წმინდანს საბოლოოდ მაინც მოწამეობრივი სიკვდილი ხვდა წილად. მას ლიკინიუსმა თავი მოჰკვეთა. ამ დღესთან დაკავშირებით გთავაზობთ მამა ბენიამინის ქადაგებს. სახელი და მამისა და ძისა და სულისა, ჩვენთანაც მეტი. ამ კვირას ქვია მეზვერის და ფარისევლის კვირა და მაცხოვრის დროს ფარისევლები ერქვა იმ ხალხს, ვინც წესებს იცავდა, ვინც გარეგნულად არ მრუშობდა, არ იყო მტაცებელი. მტაცებელიას ქვია, აქ მაგალითი იყო მოყვანილი სახარებაში, რომ ორი ადამიანი შემოვიდა ტაძარში სალოცავად და ერთი იყო ფარისევლი და მეორე იყო მეზვერე. მეზვერე კიდე ვინ იყო? ეს ცოდვილი ადამიანი იყო, თავის ცხოვრებით ცხოვრობდა, ცოდვებში იყო, მრუშობაში იყო, მტაცებელი იყო. მეზვერე არის ხალხის სამკვრივი და არასურად იყენებდა ამ თავის მიმას მოვალეობას და ხალხს ატყავებდა. ეს მეზვერე და რო დაინახა ამ ფარისეველმა, ეს მეზვერე თავის გულში გაეფიქრა, მე ხო ხედავს აზრებს, ფიქრებს, რომ მე ისეთი არა ვარო. ისე კი უთხრა ნადუბ აღმერთსო, რომ მე ისეთი არა ვარო. ხო ნადუბ აღმერთს ეს ცუდი კი არ არის, საერთოდ ყველა ადამიანს, ვინც ბორწმუნია, უნდა ქონდეს მადლიერების ცნობა და ესო გამოხადა ნადუბ აღმერთს, ეს ცუდი კი არ არის, მაგრამ იმის მაგვია თუ ეთქვა, რომ ნადუბ აღმერთს, ესე იგი, მაქვს სინდისი, რო დაუშვათ სხვა ცუდად არ მოვექცე. ეს სინდისი არის ღვთისმა ადამიანში. ამის მაგივრა თქვა, რომ ნადუბ აღმერთს, რომ მე ისეთი არა ვარო. ესე იგი, ის რაც ჰქონდა ეს თვისებები, გარეგნული წესიერება, მიაწერა თავის თავს. თუ შენ თავს აწერ, მე ვარდები ამ ბარტავნებაში. აი მე ხშირად მოყავს ჩვენი მაგალითი, ახლა მე ქართველი ვარ, თქვენს ქართველები ვარ და აი ეს რომ ჩვენთან მაცხოვრის კვართია, ის რომ ღვთისმშობლის პერანგია ზუგდიდში, ის რომ თოთმე დამწერლობაში ჩვენი დამწერლობაც არის, ის რომ იყო კოლხეთი, იბერია, დიდი ისტორია რო გვაქვს და ვიღაცას დამწერლობა არ აქვს, ვიღაცა დაუშვათ ისეთი არ არის, დაუშვათ როგორც ჩვენ, ისეთი გამჭრიახი. მაგრამ როგორ უნდა შეხედო ამას? აი როგორც ახლა არწივი ხო არის? არწივმა მამლის ყურებით იფიქროსო, მე მაღლა დავფრინავ, ეს ვინ არისო მიწაში იქექება? ყვავილმა ბალახის ყურებით იფიქროს, რომ ვირა რამაზი ვარო, ხო სასაცილოა? ჩვენ მადლობა უნდა თქმესო, ჩვენ წინაპრებზე იყო მადლი ღვთისა და მადლის გარეშე რა ვართ? ხშირა მოყავს მაგალითი, ახლა რას გავართ? ერთმანეთ და ეს მასმედიიდანაც ჩანს, ეს ქართველები ხო ვართ? ერთმანეთს ყვენთ, ერთმანეთს წრეს ვეძახით, როგორც საბჭოთა კავშირის დროს იყო. და რატო რა აკლიათ მადლი? ნახა, ბევრი მისტილი საბჭოთა კავშირის დროს. რატო? იმ დროს უმუშევას ვერ ნახავდი პირიქით, თუ არ მუშაობდი და ზარმაც იყავი, იყო დრო ძალით გამუშავებდნენ, უსაქმრობა ითებოდა ცოდვად. მაგრამ მე რატო იყო ეს უბედურება ჩემთვის, როგორც მოწონესთვის? იმიტომ იყო უბედურება, რომ არ ვიცოდი რა იყო კარგი, რა იყო ცუდი ღმერთის წინაშე. ათი მცნება არ ვიცოდი, არც კაცმა არ ვიცოდით, მე მარტო კი უმეტესობა არ ვიცოდით. ახლა კიდე საშუალება გვაქვს,
საშუალება გვაგდა იმ წესებს როვიცავთ ახლა ჩვენ ხო დავდივარ წირვაზე ლოცვაზე და როვე ზიარებით შეიძლება იმ ფარისებლის მდგომარეობაში აღმოჩნდეთ რომ სხვას ვინც არ მოდის წირვაზე იმას ზემოდან უყუროთ ქედნაღლობა ქვია იმას ამბარდავნება რო აი დავუშვათ მე რა კარგი ვარ მაგრამ შენ რო კარგი ხარ და შენ რო მოდიხარ მადლობა უთხარი ღმერთო შენშია მადლი მადლია და ეს იმიტომ ვერ მოდის რომ მადლი არ არის მასში მე ახლა თავიდან ჩემი ის მახსენდება აქ მონასტერში ცხოვრება რო ვიღავი ახლა დავდიოდი მარტოში კუთხე მომყონდა მეულო მე 95 წლიდან ხდელი ვარ და იქ დავდიოდი და სულ დავდიოდენი ქალები და ბავშვები და ეს მე ის მამაკაცები მოიყვანა მე მეულეები ძმები მოიყვანა ქალებმა რადო იმიტომ რომ ქალები ფიზიკურად სუსტები რო არიან ეს ამბარდავნება ნაკლებად აქვს ჩვენ რომ მამაკაცები რო ვართ ჩვენ გონია რომ ჩვენი პაციენტო ჩვენ უნდა ვიმუშაოთ აი ზოგზე მეთქვია რომ რატო არ დადიხარ ჯერ ესე იგი ოჯახი აქვს სარჩენი და ამ დროს რატო ქვია მას ამბარდავნება იქ წერია სახარებაში რომ ნუ იწვე რაღაცას გავაკეთებო უნდა თქვა რომ ღმერთმა თუ ინება შენ რა თქმა უნდა გეგმა რო გაქვს მაგრამ შენ ხო არ იცი დაძვები და საღამომდე მივასწრებ თუ არა ყველაფერი ღმერთის ხელშია და მამაკაცები უმეტესად უფრო გვიან რატო მიდიან იმიტომ რომ ესე იგი თავის ძალებს ეყნობიან ჩვენ ხო ფიზიკურად უფრო ძლიერები ვართ და ამ დროს რა წერია ძირწინაოსებში მიწყალენ ჩვენ ბოლო შეგვიწყალენ ჩვენ რამე თუ ყოვლისავე სიტყვის მისამი ღონობა და ასიშნავს აი პეტრე მოციქულმა როცა უთხრა ღმერთს აძოს არ გიღალადებო უთხრა სიყვარულით არ რაღაც გამორჩენი და ანგარებით ღმერთმა როდენ დაინახა რომ თავის იმედი ქონდა შენ შენზე იმედის ნამყარება ესეც ამბარდავნება უნდა თქვა რომ მეთო ზალა მომეცი აი ზოგს გერის მიტოება უნდა ზოგს ბრუშების მიტოება უნდა ზოგს ნარკოტიკის ზოგს ლოთობის ღმერთს უნდა თხო მაგრამ ხედავ მე ხში ყოლამიცი ჩვენ მონასტერში რომ და ესე იგი მოდის ხალხი აი ვისაც ლოთობისკენ აქვს მიდეკილება სმისკენ აქვს მიდეკილება და ზოგი სამი წელი აქვს და სიგარეტს ვერტოვებს და ამ დროს ესე იგი ყოლაფერს აკეთებს და მამების პასუხი კიდე რა არის? ღმერთი გიტოვებს რაღაცას, ან სასმელს, ან სიგარეტს, ან რაღაცას, რომ უფრო დიცოდვაში არ ჩავარდე ამბარდავნებაში. თუ ყველაფერს მიატოვებს ადამიანი, მერე ესე იგი გონია რომ ესე იგი რაღაცა არის. ასევე მადლობა ღმერთს რომ მე ჩემი წინაპრებით ესე იგი ვამაყობ რომ ერთგულები იყვნენ ღმერთის მაგრამ თუ ვიტყვი რომ ეს იმიტომ რომ ქართველები ქართულ ენაზე ვლაპარაკობდით ან იმიტომ რომ ქართველები ვარ სისხლით ეს არის იმას ქვია ამბარდავნება და უნდა ვთქვათ რომ მადლობა ღმერთს თუ ჩვენში მადლია თუ შენ გონება გეჭირს თუ უფრო ლამაზი ხარ ვიდრე სხვა მადლობა უთხარი ღმერთსა ყველაფერი არის ღმერთის ხელში იმიტომ რომ წამში შეიძლება აი როცა ხა პეტრე მოციქულმა უცხოთ არ გიღალადებო მოაშორა ამეთქმა მადლი და სამჯერ უარყო მერტი წამში შეიძლება აი რამდენს თქვი აღსარებაში რომ რასაც სხვას დავცინოდიო ის დაემართა ცხოვრებაშიო აი დაცინო არის ქედმაღლობის და ამბარდავნებიდან გამომდინარე ამიტომ თუ ჩვენში არის ეს დაცინო რა უნდა გავაკეთოთ ღმერთს უნდა ვთხოვოთ განსათვის და ცოდვათა და ეს თუ მოგეცემა შენ განსათვის არათუს არ განიკითხავ სხვას თუ დაინახავ შენ ცოდვებს შენ ემსგავსები სავსეპურის თავთავ სავსეპურის თავთავი როგორი არის თავდახრები როცა ცალიელია პურის თავთავი არის ეს თავაწეული იმას ქვია ამბარდავნება ღმერთმა მოხდეს განსათვის სუდახან მარხვარო დაიწება სუდახანში იქ დილას საღამოს იკითხება ეფრემ ასურის ლოცვა სადაც წერია ღმერთო მომაჯო განსათვის და სოდვათა და უნდა ვთხოვოთ მას განსათვის და სოდვათა რო არ განვიკითხოთ სხვა და როგორც განვიკითხავთ ისე განვიკითხებით და თუ მოვა განკითხვა მე ხო ვდელი ვარ ახლა და მეც მომდის განკითხვა და მამების მიხედვით რას ვაკეთებ რას მარიგებენ ლოცულობ იმ ადამიანისთვის ვისაც განვიკითხავ და სანამ არ მომშოვდება ეს განკითხვა რომ ისე შეიძლება დღეს გარდავიცვალო და თუ ისე გარდავიცვები განკითხვით ხო წერია მომიტე მამაჩვენებაში მომიტევე როგორც მივდე როგორც და განკითხვა არის არბადიება ისე თუ გარდავიცვალე ვერ მოხდები სამოთხეში ამიტომ ის ადამიანი უნდა მოვისმინოთ ვისაც განვიკითხავთ მერე ზოგიერთი ღვთისახურის კი იქამდე მიდის რომ დაუშვათ ადამიანი დაუშვათ ვინც ახლა მე ხო არ უყურებ მაგრამ მიჩვენებენ დაუშვათ რა ხდება ამ ინტერნეტში და
ვის პატრიარქს განეკითხავს, ის შედარებულია სატანას, მაგრამ როგორ შეიძლება თან ღვთისმსახური იყო და თუ გინდა მღვდელი არ იყოს ის და უშენ ვინც პატრიარქს აგინებს. Ну ღვთისმსახურია ის. Თუ გინდა უბრალო ადამიანი იყოს. Როგორ შეიძლება ესე იგი შენ უნდა ლოცულობდე როგორც იუსტინა ლოცულობს და თუ ფიქრობა შეკრობილია. Სუ სხვა არის ადამიანი, ვინც არასურად იქცევა და სუ სხვა არის ბოროტი სული. Და თუ ადამიანი არასურად დაუშვათ ლანძღავს პატრიარქს. Ცივწამებელია, რასაკეთებს პატრიარქი? ლოცულობს მისთვის. ასე იყო კომუნისტების დროსაც. Რატო? იმიტომ რომ მადლი ამაში. Და შენ ღვთისმსახური ქვია. Და მას ინტერნეტში დევს, რომ ეს ადამიანი ვინც პატრიარქს აგინებს. Რო არის სატანასა, ესე ისეა, შინაარსი რო არის სატანა და სატანა არის ზეცაში. ბოროტი სულები არიან უხილავები. Და ეს ვინც არასურად იქცევა, იმას ქვია ჩვენიანი შეღრობილი. Თუ შეღრობილია, კი არ უნდა აგინო და კი არ უნდა ლანძო. უნდა ილოცო მისთვის. გიწერია ლოცვამ ტრისთვის და ღმერთმა მოაქციოს ყველა. ღმერთმა მოაქციოს, ღვთისმადლიან მოაკლოს და თუ ჩვენში სინდისია, იმას ქვია ღვთისმა ადამიანში და ღმერთმა მოგცეს. სინდისი და ის ხშირად ვამბობ ჩაცმულობაზე, რადგან ამხლი ამას ყურადღებას რომ სამხოში თუ არასურად გაცვი, ესე იგი ის სინდისი არაა შენში. 12 ველოსვაში გიწერია, ცოდვილი ვარ. და მე მეუნებიან დავუშვათ. დაოჯახება მიჭირს, ეს მიჭირს, ის მიჭირს. ამ დროს ვის ხეში, ჩემ ხეში კი არა, მე კი გიხსენებ მან ახ, მერთმა უნდა მოგცეს მეორე ნახევარი. ამიტომ ის რა ქვია, ძლიერი ქვეყანა კი ვერ მოგცემ შენ მეორე ნახევარს. ან მოდაზე ჩაცმა. მერთმა უნდა მოგცეს. ჯერეთი რომც მოგცეს, რამდენია ერთად ცხოვრობენ და ერთმანეთს ცდებიან. ბედნიერი რო იყო, რო გაგიმართლოს, ყველაფერი არის ღვთის ხეში. ამიტომ მე ხიალ მოყავს, მაგალითი რა ხა მე რო ვერ მითმენ შეურაცხყოფას, ესე იგი ხედავ რო ჯეჯერები თავისუფლება ამ ბადანებისგან, მაგრამ ამისგან განთავისუფლება მე ჩემი ძალებით არ შემიძლია, ღმერთს უნდა ვთხოვო. ღმერთო მომისი განსაც ვისაც ცოტა, მე ვიქნები მაშინ თავისუფალი ვიქნები. მაგრამ ისო სწორად ჩავიცვა. ეს უკვე ჩემ ხელშია. რაც შემიძლია ეს უნდა გავაკეთო, რომ ღმერთმა მომცეს ის, რაცაც შემიძლია. თამდაბლობა არის და თამდაბლობა არის ღვთის ნიჭიდან. თამდაბლობა რომ მოგეცეს, არა საკმარისი რომ თამდაბალი უნდა იყო. მამები გვარიგებენ რომ შენზე მოწემნულიო, შეურაცხყოფა, ცილისწამება, განსაცდელი დაეთმინო წუწუნის გარეშე. აი მე ხშირად მოყავს მოსე შავის მაგალითი რომ ადამიანი რომელიც კვლელი იყო, ყაჩაღების ადამიანი, არასურად იქცეოდა, თავისი მოღვაწეობით მონასტერში გახდა ყველაფრით ცოდნე. არაწიგნებიდან, არამედ სულიწმინდის, ჩვენზე მეც მიაღწია. და რატო? და მე მაგალითია მოყვანილ მაგაზე რომ შავი რატო ქვია კანისფერი ჰქონდა შავი რომ შეურაცხყოფდნენ და სწრიდნენ მამები ახლა მონასტერში არის თავისი გამოცდილება რომ ადამიანმა თანდობა რომ მიიღოს შეურაცხყოფას აყენებდნენ და ეს ითმენდა გულში მაგრამ მე იქამდე მივიდა რომ შეურაცხყოფას აყენებდნენ შემართლა არახარო ამათან ყოფნის ღირსიო ესე იქამდე მივიდა ესე თავი დაუნდა თუ დაეთმე შენზე მოწერო ცილიწამება საერთოდ ზოს უკვეს რატო რატო დაიშვა? იმიტომ დაიშვა რომ შენ გახდე თამდაბალი. თუ გიწერია 12 ივლისში ცოდვილი ვარ. თუ ცილიწამებას გაგან არ აღშფოთები მაშინ. არ აღშფოთები და რაც შეეხება დღევანდელ დღეს არის ზაქარია წინასწარმეტყველის სენების დღე. ცხოვრობდა ქრისტეს შობამდე 600 წლის წინ და ეწინასწარმეტყველა მაცხოვარზე. მაცხოვარზე მარტო მაგან კი არა, ასევე ისაია, დანიელი, ბევრი წინასწარმეტყველები, რასაც ქვია წმინდა წერილი ძველი ათმა წინასწარმეტყველ მაცხოვარზე. და დღეს კიდე სცენება არის თეოდორე სტრაძილატის, რომელიც საშინა დაწამეს და სანამ აწამებდნენ მისის შეხებით იკუნებოდა ხალხი, სნეულები, შეპყრობილები. ასევე ხშირად ვამბობ, რომ როვთხოვ წმინდა ნიკოლოზს, წმინდა სპირიდონს, სერაფიმ საროველს, ივანე შანხაისკის, ერთი არის საბერძნეთში, მეორე ამერიკაში, მესამე რუსეთში და ვთხოვ მეხმარებიან. ვერ მეხმარებიან, ჩემი წინაპრებიან, თქვენი წინაპრები. იმათაც წამდათ მეთი, სანდე-სანდენ ცვარი მოყვათ, მაგრამ მაინც და მეც ისინი გვეხმარებიან, ვისაც ჯეროდა 10 მცნების, ვინც ცხოვრობდა 10 მცნებით. და თქვენ ვერ შევაგდამდეთ, აქ არ იქნებოდით. წაზენ ლოცვაზე არ დადგებოდით. მადლობა ღმერთს, რომ ღვთისმადლია თქვენში და მოგიყვანათ ტაძარში. მაგრამ ეს რაც ხდება, ნათქვამია რომ ლოცვა, მარხვა, ზიარება, მაშინაა კარგი თუ გაქვთ თამდაბლობა, იმიტომ რომ ხა ბერები ხო ვარ ჩვენ? ყველა ბერები დაუშვათ ამ მოძრები არაბათ მოწოდების დონეზე, იმიტომ რომ ერთია ცოდნა
მეორეა დაუშვეთ აი მაგალითად აი ზოგს უკვე სადო შეცოდა მოდელმა რა მაშინ რადო ავანდება ექიმი დაუშვეთ ფილტვების ანთებით ან რადო გვდება ავანტოფობით ამდენ სხვებს ვკურნალობს იმიტომ რომ ცოდნა აქვს დაუშვეთ უდესო ანგარების გარეშე უნდა იცხოვროს მაგრამ თუ არ მიერია თავის თავში ეს მოყარეობას ამარცხებს ასევე რატომა აბორტი რო ხდება რა უსაძლო დაკავშირი ხო არ არის რამდენია ესე იგი მრევლი არიან და მაინც აკეთებენ იმიტომ რომ ესე იგი ცირეთ მოწუნება ქვია მას აბა რა ვქნა მე რე თან გიყურებენ გაგვირებით თუ აგერაჩენ და ერთ ანდროს და მესამე როგორ მეორე როგორ უნდა უშვათ ეშვა და მას ხო ქვია მიდიხარ კელობაზე ცირმა ასევე იმ მოძღვას შეიძლება რო გთხოვოს ფულს არ ყოფნის იმის წმენა რომ დაუშვათ თუ არ მოგთხოვა რო ღმერთი ადადებს მის ცოდაშვილს გუგმაბურის გარეშე ეს დედამიწა ხომ გვალია ბრუნავს ღერძის გარშემო ორბიტის გარშემო და ჩვენ კიდე აქ თავისუფლად გავარ და მარტო ამასო დაუგვიდე თუ გწამს ღმერთის და ათეისტი თუ არახარ დაინახავ რომ შეუძლებელი არაფერი თუ შენ ემსახურები ღმერთს უანგაროდ მეთი არ დაგდებს აი ჩემი მონასტერი ვაბიღოთ მე ვარ არაპრაქტიკული საერთოდ და ისე რა ქვია ახლა ხომ არც მეურნეობა დაუშვა დაწყობილი მაქვს არც არაფერი პრაქტიკულად ეს ამეთ კი აღდრება ხო მაგრამ უბრალოდ ის მაგალითი მომყავს რომ გულის მინდა გადავსე სიყვარული მაცხოვრის დაუშვათ როგორც მოძვარმა როგორც მოწუნემ იმიტომ რომ ამ ქონდა ამის საშუალება კომუნისტების დროს ახლა რომ მაქვს სანამ დელი გახდებოდი მოჩილო გახდი ის ყოველას ვახარებდი რომ დაუშვათ ეს საჯირო აღსარება ზიარება ქრისტესმენა რო სხვანაირად გადარჩენა არასებობს მაგრამ ღმერთი ყოველთვის მაძლევს იმდენს ამდენი საჯირო აფუბნებაში კი არა ვარ რო ხედავ შენ გულს ამ დროს ყოველას უკვეს ვისაც 40 ტონა კარტოფილი მოყავს და აწუმილი აქვს მონასტერი მატერიალურად როცა ვეუბნები რომ მონასტერში 100 კაცია ხან 120 ხან 140 უკვე ზოგორ არჩენო და ამ დროს არ ზრუნავ მე დაუშვე და კი აი სატრაბა ხო კი არ არის უნდა გქონდეს აწუმილი კარტოფილიც უნდა მოყავდეს ბევრი ყველაფერი ახლა მადლობა მას ფუტკები მოყავს მაგრამ ეს მე კი არ მომინდებია თვითონ ვერ მომინდომა მაგრამ ამით კი აბდაბა ხო მაგრამ იმას დაბარაგობ რომ ჩვენ თუ ღმერთს დავემორჩილებით ნათქვამია რომ აი ზმა ჩიტები რო არის დაუშვათ ხვაზდებს ღმერთი საგვებს მაგრამ ის მას ნიშნავს რომ თვითონ უსაქმრობა ცოდვა მაგრამ მე როგორც მოძღვარი როცა ვსიგობ რომ ესე გულით გავაკეთო რაც მეკუნდეს ეს ქადაგება ღმერთი მასდეს პრაქტიკოს მაგრამ როგორც წინამძღვარი უნდა ზნობდე მატერიალოზეს და მადლობა მას ახლა დაუშვათ იქ თევზიც არის რაღაცები პრაქტიკულად მატერიალურად მაგრამ არა ვარ დაუშვათ ამ საკითხში ბეჯითი, მაგრამ ღმერთი მაინც მაძლევს. ამიტომ თქვენ წმინდა აძოსა უნდა იმის წმინდა უნდა გქონდეთ, რომ თუ ვერ აღჩენთ ერთს და იმას ღმერთი წინამდე თუ წახვალთ. აძოსა უნდა წახვიდეთ კლებულობაზე, იმიტომ რომ ღმერთი შეშია. და რამდენს თქვია კიდემერე, რომ ექიმი ამითხრაო, რომ ინვალიდი დამებადებაო და მე დაუშვათ უხარო და რომ წავიდა მაინც იმაზე რა ქვია, შებიარობაზე. მე კაი ბავშვი დაიბადა. ესე იგი ჩვენ ამით ისეთ თქვა მინდა რომ მეტი წვენა საჭირო მეტი წვენა მოგცეს მეთმა შეგვეძიოს დღევანდელი წვენდანები ღმერთმა გაგახაროთ და ხშირად ვამბობ რომ დარიგება ადვილია ძნელია ცხოვრება ამიტომ თუ ვინმე არასოდეს იქცევა არასოდეს მოიქცევა უნდა გვასწავლდეს ყოველთვის პედრე მოციქული რომ არასოდეს მოიქცა დავითმები არასოდეს მოიქცა და უნდა ვიგიჩო წვენდა ცხოვრებები და ვინახავთ რომ ხშირად ესე იგი ცოდვაში ვარდებოდნენ ვერებიც, გლებიც, ეპისკოპოსებიც, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთის წამს ვდელის არა. ეს იმას ნიშნავს, რომ ვდელი ვერაცას ვერ იქნება, ან დაუშვათ ბერი ღმერთი. მაგრამ მარიან ადამიანს შეიძლება ვისაც წინაენს ვეძახთ, ვეძახეთ, მიაღწიეს იმას, რომ ჩვენზე მეც, მაგრამ ახლა 26 თებერვალს არის მამა მარტინიანის სენების დღე. ქვია ღირსი მამა, არა მარტო 60-ში მოხდა, არამედ ქვია ღირსი მამა, რომ დაგითონ მაგის ცხოვრება. ეს ბერი არ იყო თავისუფალი ცოდვებისაგან, ცოდვისაგან. მაგრამ არა მარტო 60-ში მოხდა, არამედ ქვია ღირსი მამა მარტინიანე. და რატო? იმიტომ რომ თავის თავში ეწინააღმდეგებოდა ცოდვას, ესე იგი ჩვენ იწირავს და ეს ცოდვასთან შეწინააღმდეგება ჩვენ თავში ამბარდამნების, თამოყვარიობის და სხვავნებების არის ჯვარცმა წამება, მაგრამ ყოველთვის უნდა გვასწავლოს, რომ მაცხოვარიც ეწამა ფიზიკურად და მე დღესასწაულობ დაგმას. ასევე ჩვენ გინდა რომ გადაცვალების შემდეგ მოხდეთ მერთან ჩვენ თავში უნდა ვიწინამდებოდეთ ცოდვებს და რაც ხდება ჩვენთან როგორც ხშირად ვამბობ პრიჭდება დაბანო ასევე კარგია კვირაში ერთხელ ზიარება კარგია
აღსარებით ცხოვრება. კარგია, ზეთისხება ყოველდილას. შეიძლება საღამოსას ნაკურწყლის დალევა და ეს იქნება ანტივირუსი. Da, შეიძლება დამბობრო, რაცა უნდა მოინდომოს ადამიანმა. წესები დაიცვას. შეიძლება ვის ამ წესებს იცავდა და ვინჩვენ გვარიგებდა, ეს თვითონ მთელი ოჯახი გახდა ავად. წესები დაცვა კარგია, მაგრამ უფრო მეტი წვენა ღმერთი საჯირო. მეთვა მოგწესმინა, მეთვა დაგვწერ ჩვენთან არის ღმერთი. დიდი მარხვის შესამზადებელი პერიოდის დაწყების გამო ეს კვირა დღე არის მეზვერის და ფარისევლის კვირა. როგორც ვიცით, მეზვერე, რომელიც მკერდში მჯიხს იცემდა და თავს ზემოთკენაც ვერ სწევდა უფლისკენ თავისი ცოდვების გამო, უფრო გამართლებული გამოვიდა ტაძრიდან, ვიდრე ფარისეველი, რომელიც ამავე დროს ლოცულობდა ტაძარში და მადლობდა უფალს, რომ არ იყო მეზვერის მაგვარი ცოდვილი. ამიგავით უფალი სინანულისკენ მოგვიწოდებს. რამე თუ ყოველმან, რომელმან აღიმაღლოს თავი თვისი, იგი დამდაბლდეს. Da romelman daimdablos tavi tvisi, igi amakhldes. Sutkomani shevtsirnet mezverisani upalsa, da missa mimart miviakhnet chven tsodulni, rame tu vitartsa meupisa, nebavs xoreba i qovelta katsta, da motevebasa momadlebs qovelta monanulta, rame tu chven tvis gankhortsilda gmerti, romeli mamisa tana dausabamo ars. Amin.